სალამი მეგობრებო, დღეს ისევ მოგესალმებით. დღეს ისევ მე და მარგენ ფეფენა პრადოთი. დალიფტული პრადოთი. ეხლა უკვე დალიფტული. და ჯალამბარიანი პრადოთი. როგორც ამ შემთხვევაში 33 კენსაბურავზე აღარ ვართ. დავუბრუნდეთ ნიკოლას მოთხოვებით ისკა. ჩუსტებით ვართ, ფაქტიურად. ისევ მივდივართ, პრიზები უნდა დავდოთ რამდენიმე ადგილას, ვთქვათ, რაც ხო, რა ვიცი, პრინციპში შეგვიძლია პირველი ეხლა რის დასადებათაც მივდივართ, არის რაპტორის საღებავი, ყველას უკვე ან გიყვართ და სულ რომ მეგონი გთხოვნით. მანქანა შეღებიო რაპტორითო, რო აღარ მითხრათ და მეც რო არ შემაღებო შემთხვევით. ამიტომ ერთი ჩამი მოიცათ. აი, მოვედით დღეს ჩიხში. ესე უნდა გადიოდე, აი ესე მიდის გზა. აჰა, ეხლა პრაქტიკებს გავდივართ. ხო. გურიისთვის ვარჯიშობ. ესე მიდის გზა, ესე ვიყავი. აჰა, მარგე, აი ესე გამოიყურება. შორიდან განახებთ. რამდენი დალიფტე სტანდარტულად, ხო, ორი ინჩი? ხო, ნუ ორი ინჩის. ორი ინჩია დალიფტული. საბურავები ჯერ ქარხნული ზომა აქვს. თუ რაც არის რაღაცა. მიდი, აი ეს არის გზა. დანამქრული ადგილია უფრო. არ არის გაყინული თორე კაი ესე სერიოზულოა. ო, ცოტა ჩაუღრმავდა იქ. ტარახების დაეწყო. მიდი, მიდი, მარგე. კაი, წავედი. აი ესე დაიძირა. მაგრამ თან ჯალამბარიც გვაქვს და მაგასაც გავსინჯავთ. იმედიანად ვართ, ანუ უფრო. ფაფურობს ეს წინ მიდის, მოდის უკან. აი ესე არის, იქეთ რა ხდება? მოიცა, წინ მიედე უკვე? ოიმე! ე, ბომბორ! გადავრჩევი, ხო? შია, ბიჭო. აუ, საჭმელი არ გვაქვს. რაო, ბომბორა. იო. იო, ო, კაი მეცხვარია. წავიდნენ ეს ცუგები. საჭმელი ვერ მიიღეს ვერაფერი, არ ქონდა სამწუხაროდ. ჩვენც არა გვაქვს. უ, ტალახი რო ხარ. ეგ არის. დიდი ხნის დანამქრული არ არის ეტყობა, ან გაყინული არ არის. თორე ესე მარტივად გავლადი არ იქნებოდა ეს ნამქერიანი ადგილი. რო იყინება მერე რთულდება ხოლმე. კაი, წავედით ახლა სადაც მივდივართ, რუკა გვაქვს ჩართული და მივუყვებით გზას. აი ესეთი თოვლი დაიწყო უკვე და სიმაღლე აღარ ყოფნის. ნელ-ნელა გამოვა. ხო, ერთი ნიუანსი ისაა, რომ საბურავები არ დაგვიშვია. აი ეს მონაკვეთიც გამოვიარეთ. აგე მიდის კიდე. აჩერებს. ო, აი აქ უკვე ერთი მონაკვეთი იყო კაი ღრმა. გამოვიდა, არ დაჭირდა დახმარება თავისით. ერთი ორი წინ უკან მისვლა-მოსვლით. თან ლაფატკაც ქონდა საშველად. თათას ლაფატკა ეს. მეგობრებო, გიტოვებთ ოთხ ცალ რაპტორს თავისი განხსნელით. სამ თერმოლიტრია. მეგონი ერთი მანქანის შეღებავს ყოფნის, არ ვიცი. არა ბიჭო, რა ერთი მანქანის შეღებავს? არა? არა მგონი. ოთხი ცალი არის და. ეს ისაა გამანგრებლები, ეს ისაა რაპტორი. ხო, ნუ ერთ მანქანას არ ვიცი, არა მგონი. აი, აწერია. აი, მოიცა. აჰა. კაი, მოკლედ თქვენ გაარკვიეთ ეგ არ ნუ გაწვალებთ ეხლა. მაგრამ ვიცი რომ ერთ მანქანას არ ეყოფა. შეიძლება ეყოს ბიჭო, რატო ხარ ეგრე განწყობილი? კაი, თუ ეყოფა და უფრო გაუხარდებათ. რა ფეთქებაც არ შევა ყველაფერი აწერია და. როგორ არ ეყოფა? კაი, მერე გაიგროვე იქ. ხო, კაი, წამ დავდოთ. ნახევარი მანქანა იქნება შეღებილი და ეხლა არ ვქნო რო იყოს. ისე მე მეორე ნახევარს დაამატებთ. ხო. დაგველოდეთ. ხო. კაი, წავედით. კაი, წავედით. ეს ადგილი მომეწონა. აი იქ უნდა დავდო. აი იქ. იქ. მიდი მარგე. მე ბიძო ვეუბნეოდი ფეხით შევიდეთ, რომ მანქანის კვალი არ დავტოვოთ მეთქი. ფეხით შევიდეთ, კვალი არ დავტოვოთ მეთქი, მაგრამ მარგემ თოვა არის გამოცხადებული შაბათამდეო და მაინც წაიშლებაო. აი ეს ადგილია. ხო და აი ეს არის თათას ნიჩაბი. აქ ძალიან დავმალო აქა. თათამ რო გცემა ჩემ ნიჩაბს რატო ხმარობთ? აი ესე იქნება, აქ თოვლს მივაყვი. და მეგობრებო, თხოვნა იქნება, ვინც აიღებთ ეს ცელოფანი არ დატოვოთ ადგილზე დახეული, მიხეული, გადაყრილი. იყო წინა ვიდეოში ერთ შემთხვევა და მოგვცეს შენიშვნა. დადეთ ხო და განძია მარხავს მე მგონი. თან რა მაგარი ლაფად კი მოდი რა. მე მგონა გამოვიდა, იცი აი. თუ ნიჩბით. ცოცით მოდიხარ რო კვალი დაფარო. აი მეგობრებო, ესე მარტივად აღარ არის. ნიჩაბით არის ჩამარხული. სადღაც არის ჩამარხული, უნდა იპოვოთ სად. წეღან ვახსენე. აი, მანქანა. რასაც ვამბობდით, რომ ვინც იპოვით, თხოვნა იქნება, რომ ეს პარკი რაც აქ შემოცმული. ხო, ნაგავი ადგილზე არ დატოვოთ. რაც დაგხვდებათ, ყველაფერი უნდა წაიღოთ. თუ ნაგავი იქნება, ნაგავში გადააგდეთ მერე. პარკი. პარკში ვდებთ, იმიტომ რომ ნივთი არ დაზიანდეს თოვლში და წვიმაში. მოდი აიღე ბარემ კოორდინატი. მაიც ეხლა. კიდე კაი ბოტებით ვართ აკო, თორე. ბოტებით ვართ. აი კოორდინატები ხალხო. დაახლოებით აქაა. დანარჩენი ეხლა უნდა იყოჩაღოთ. ეგრე არაა. რაპტორი სხვათა შორის ტყეზე არ მოდის, არ ისხავს მაგას. ხეხილი არაა. ხეხილი არ არის. წავედით. კარგი, ეს დავდეთ რაპტორი. ეხლა წავიდეთ და ცოტა გაშლილ ადგილას ვიმოძრაობთ. ერთ და იგივე ადგილას რო არ იყოს თავმოყრილი შემდეგი საჩუქარი. და იქედან ჩაგერთვებით. აი მეგობრებო, მარგეს გამოცდილება. ესეთ თოვლში თოვლში რო დავდივარო, ტრექშენი გათიშული ჯობიაო. ტრექშენი ჯობია გათიშული, რომ გაზის მიცემის საშუალება გქონდეს იმ მანქანებზე, რომლებზეც ეთიშება გაზი. აქვე პატარა ტიპს მოგცემთ, ვისაც ყავთ ფორანერები, მსგავსი თაობის პრადოები, მანქანებზე სრულად ეთიშება ტრექშენი. ბევრმა შეიძლება არ იცოდეთ, რომ თქვენ მანქანას ეთიშება სრულად ტრექშენი. ერთხელ რომ მიაჭერთ აი ამ ღილაკს, რომელიც არის არ ვიცი ჩანს თუ არა, ეგ არ ნიშნავს ტრექშენის გათიშვას, ითიშება მხოლოდ სტაბილიზაციის კონტროლი. მანქანა როდესაც გაჩერებული არის, მხოლოდ გაჩერებულ მდგომარეობაში ითიშება, მოძრაობაში ვერ გათიშებთ. როდესაც გაჩერებული არის, უნდა დააჭიროთ მაგ ღილაკს, აენთება პირველი სტაბილიზაციის გათიშვა, უნდა დაელოდოთ და შემდეგ რაღაცა პერიოდში, დაახლოებით 5-6 წამის მერე გაითიშება ტრექშენ კონტროლი სრულად. გადაქუნთეთ. ახლა ჩვენც გავითიშეთ. ხო და მოკლედ გაითიშება სრულად და მერე შეგიძლიათ აბაბანოთ გაზი, აი აჰა. აი არაფერს არ მიშლის არავინ, როგორც გინდა აბაბანოთ. ვა, ჩემ მანქანას წავით გახდა. ხო. მოკლედ იყიდეთ ძველი მანქანა და არაფერი არ გექნათ გასათიში. ცოტა სკამები გექნებათ, სკამი გექნებათ ცოტა მოუხერხებელი. იქიდან რა კაი კვალი მოდის და აქ რა ცუდი კვალი მიდის. აა. ეს ის არხია წე. ნელ-ნელა დაბლიდან გადავდივარ და ბოლოს შეიძლება იქიდან გავიღოთ. ბოლოს შეიძლება იქ ჩავ. ჩვენ არა, ეგ იმათი ბოლო იქნება ალბათ, ვინც სკამზე მოვა. ბოლოს მეგონი სკამზე არა, რაპტორზე. არც გადავდივართ. კაი, ხო წავედით, გავიარეთ. ეს წეღანდელი გამოვლილი, საიდან ეს დაიწყო. ცუდა რომ მათ გამიკვირდა. უკვე რაღაცაში ბოლოში ტალახთან ჩავდივართ, მაგრამ ხო, ამოყარეთ ტალახი, მაგრამ გავიარეთ. აი, შემდეგი პრიზის ადგილას გავჩერდით და თოვლში ვართ. აი. აი. ჩავწევ ბიჭო უკან თუ მაინც ხომ უნდა ჩავიდე, ვერ წავალ. აბა. წინ კაი ნამქერებია. ესეც ესეთი მორიგი სკამი. უბრალოდ მარტივ ადგილას. ხო, გაითვალისწინეთ, რომ საჩუქრები არის სხვადასხვა ადგილას დადებული. ანუ წინაზე რო იყო რომ ჩაიარეთ ესე ლამაზად და ყველა მე ერთმა ადამიანმა Easy peasy lemon squeezy. საჩუქარი ეგრე აღარ არის. ასე რომ ბევრს აქვს შანსი რომ საჩუქრები აიღოს. ცოტა გაიქცა, მაგრამ არა მახსოვს. დავქრე პარკებ და გვიგვენე. კაი. მიდი საკო სკამის დასადებად. ბიჭო, რავი, თუ გინდა დაბლა დადე აი იმან ძირში. ხო, პროსტო ვინმე ჩამოიარა ზევიდან ნახავს რა არის. აქ ზევიდან ჩამოივლეს ეხა ვინმე? ამ თოვლში? არა მგონია. აჰა, всё, ჩაანაცვლა. მიდი კოორდინატი აბა, აიღე. აი სედევს ხეზე. აი აქა ვართ, მაგრაცივა. ესაც მეორე საჩუქარი. წავედით ახლა მესამეს დასადებად. წავაგრძელებთ გზა. ბოლო იქნება ეგ. აი ესე გეცნოთ ადგილი? თუ არ გეცნოთ პირას არ წამოვიდეთ აქ. თუ არ გეცნოთ შაბათს. მე მგონია ხო? უშველეთ ხმა იქნება. ერთ ყალაპანის ხმა იქნება. ჩავადით ეხა იმენა. და იქ წინ სად წავალთ აბა რო? ვერ წავალთ ვერსად. წინ უნდა ახვიდე იქეთ. სადა? ეს წავიდე? ეს ადის გზან იქეთ და იქ ძალიან ტალახია. ესე გადავყირვდებით ბიჭო. ბიჭო აქეთ ჩამოდი. ო და მანდ ის კალია აქ აქ. ეგეთი კალი არა უშავს. ვითომ ამაში გარედან გადაიარეთ. ხო, აი ეგრე. ხო, კაი, გამოყვე უნდა ეხა. Всё. Всё, ანუ всё. ტრექშენი ჩაურთე ეხა. აბა რა სხვაობა იქნება? აი, აქ ის არის. კაი ტალახია აქ. არა, არა, იმ პაროკით დაჯექი უკვე. აღარ გინდა რა. აღარ გინდა წავედით, მაგრამ ვერ მივდივართ. პაროკს გააფუჭებ. მოკლედ ჩავაბათ ჯალო. კაი, მოუშვი. რო გავანეიტრალო? რა იცით, მეგობრებო, ესე გავიგუშავე. აი ამ საჩუქრის დებადებაში, აი კაი დებადებაზე მივედით. ეს კლასიკური ის არის. ხო. კლასიკო, ელ კლასიკო დაგვემართა. იმედი არის რომ ის ხე აი იქ რო არის პაწუკა, აი ეს ხე რაღაცას გვიშველის და ამოგვათრევს. ეხლა აკო მოამბობს მაგას ჯალოს და ცოტა იქით უნდა დამქაჩოს რომ აქეთ ძალიან ჩამაცურად. ჰა? რამდენი მეტრა? 25 თუ რაღაცა კაცო აიღე. აბა თუ დაეხმარება. რა ქარია? ესე ნელ-ნელა მოდის ეხმარება, ნახე. იქ აფუჭებდა, აი ფეხის დასადგამ საფეხურს ადებდა კალეის გამო. ნახე ჯალამბაშ აქ აი ხმა აქვს, კარგად მუშაობს. აი ამოვიდა. ცოტაც. მურცლით დადებას გადარჩა, ნახეთ. აი გამოვედით. აკო ხეზე მგდებელი. მიდი აკო შააგდე. ძალიან ჩანს, ცოტა დაბლა ჩამოწიე. აი შუაში გაჭედე და ვაფშე აღარ ჩანს. ო, აი ეგრე. ვსიო. კარგი ხარ. ეს არის ბოლო საჩუქარი. წამო და მანქანიდან ჩავწეროთ მერე სადაა თორე დავიყინეთ შენ. მანქანას შეხედეთ. რას გავს? იქითა მხრიდანაც განახებთ. რას გავს უბრალოდ. რო იცოდეთ სად დავდივართ. რა ცოდვაში და გაჭირვებაში ვართ. ჩემი ისა პლასმასის პაროგით მოუთხარე ნახევარი კალეა. უკანა ბამპერს შეხედეთ. წამო, წამო. ესეც ეს ბოლო. ბოლო. სკამი. აი ეს. ხო. გავემშვიდობთ, მოატრიალე და ისე. აა, ცივა. მოკლედ ხალხო, ეგ იყო. დღეს სულ ეს იყო, დავდეთ სამი საჩუქარი, ორი სკამი და ერთი რაპტორი. გაითვალისწინეთ, რომ სამი საჩუქარი არის სხვადასხვა მიმართულებით, ანუ შეგიძლიათ დაელოდოთ ვიდეოს კოორდინატები ნახოთ. ერთზე რო წახვალთ, მეორე საღებავს ვერ მოვასწრებთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო დაგჭირდებათ იქიდან აქ მოსასვლელად. და ასევე არის მესამესეც. სხვა რა ვთქვათ, ფრთხილად იყავით, ცუდი ამინდებია, თოვლია და სადმე რამე არ გაგიჭირდეთ, იმიტომ რომ ვიდეოში ნახავთ, ერთგან მეც ჩაუვარდი და ჯალამბარი დამჭირდა. რა მანქანით უნდა წამოხვიდეთ, თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ. სუბარუები დაშვებულია. გზებს თქვენ თვითონ აირჩიეთ. წავიდეთ. კარგად იყავით. აბა კარგად ხალხო, გამოიწერეთ ჩვენი არხი.